მოგესალმებით უყურებელს, მე ვარ რატე მე გადავიღებ Brawl Stars-ს და მოგიზამათ ის თუ უჭირთ ლაიქი და კომენტარით გამოწიეთ ჩემი ხდა გააქტიურეთ ზარის ხილი, რაგეც ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დღეს მეგობრებო, Brawl Stars-ში გავხსნით Brawl Stars-ის საჩუქრებს, Hypercharge-ს ორ ცალს, 10 random star drops, Dynamike-ის skins და 2500 blings, 600 random present და კიდე 1000 coins. ასევე მეგობრებო, მარტო ეს არ არის, გავხსნით ასევე ჩემს mini account-ზე ამასაც. ნუ უდიდად <coughs> Brawl Stars აღარ ვთამაშობ, იმიტომ რომ არ ვიცი რატომ, მაგრამ იმ თამაში როცა გავსტარტავ ხოლმე მილაგავს, არ ვიცი რატო, ან ინტერნეტის, ან მიჩვენებს რომ ინტერნეტის პრობლემა გაქვს, მაგრამ სხვა თამაშებში ინტერნეტი არ მიჭედავს, არ ვიცი რატო ესე ემართება და ნელ-ნელა ისევ დავუბრუნდები რა, ვეცდები რომ დავუბრუნდე ხოლმე, ვითამაშო ხოლმე მაინც და ეს მისიები მაინც გავაკეთო, 11 დღეში მთავრდება სეზონი. ნუ თავიდან ბოლომდე დაახლოებას არაბათ ვერ მოვასწრებ, მაგრამ რასაც ავიღებ, არა უშავს ისიც. მოდი მეგობრებო, ეხლა მე ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ, გადავიდეთ ჩემს მინი აკაუნტზე და იქიდან დაგიბრუნდებით. დავუბრუნდი მეგობრებო ჩემს მინი აკაუნტზე, სადაც დიდი ხანია საერთოდ არ შემოვსულვარ. ნახეთ, ანუ როდის ესენი დამთავრდა და როდის ეს გამოვიდა, როდის ეს დამთავრდა და მე ჯერ მეოთხე დღეზე ვარ. აბა რა, ესე უნდა გავახსენო თამაში უეჭველი. მოდი აქ 1500 power point-ი ავიღოთ, დიდი მაინც არაფერი არ არის, არა ამ აკაუნტს არ შემატებს და არც დააკლებს. აი ის ვნახეთ და მოდი მართლა ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, ნელ-ნელა დავიწყოთ ჩვენი საჩუქრების აღება. ნუ პირველ რიგში ალბათ ყველა coins აიღებდით და უი მეგობრებო, თქვენ დამიწერეთ ამ 10 star drop-იდან და 6 random present-იდან რა დააგდეთ კომენტარებში. მოდი პირველი დავიწყოთ hypercharge-ებით, გავხსნათ hypercharge-ი ერთი ჯერ, სადაც დავაგდეთ Dynamike-ის hypercharge-ი. აქ რაში გამომაგვინება არ ვიცი, მაგრამ იქნებ მომავალში ავქაჩო ეს აკაუნტიც. მეორეც გავხსენეთ და Shelly-ს hypercharge-ი დავაგდეთ. ესეც კარგია აკაუნტისთვის. ახლა ავიღოთ ჩვენი Dynamike-ის სკინი. ამ აკაუნტზე ალბათ საუკეთესო სკინი იქნება და ასევე მეგობრებო, ერთ მატჩსაც შემოგთავაზებთ ამ Dynamike-ის სკინით 2500 ბლინგის გაჩუქეს. იგივე მას მივცეთ და დავიწყოთ მოდი 10 ცალი სტარდროპის გახსნით. თქვენ მეგობრებო, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარის ღილაკიც გააქტიურეთ, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. პირველი სტარდროპი გავხსენით და სადაც არაფერი არ დავარდა. მეორეს გავხსენით. მესამეში მითიკი იყო და დავაგდეთ ლოლა, ეპიკ ბროლერი, მშვენიერია. ეს ალბათ მეოთხე არის, სუპერ რეერი, აქედანაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ. მეხუთეზე ეპიკი, მშვენიერია, ლეჯენდარი გვინდა. ნახევარი უკვე გავხსენით. დაგვრჩა მეორე ნახევარი. მალე ვხსნი, იმიტომ რომ მთავარ აკაუნტზე მინდა რომ გავხსნა, რაც შეიძლება იქაც მალე. აქ კოლტის სკინი დავაგდეთ რეირიდან, მე მგონი თუ სუპერ რეირიდან აღარ მახსოვს. ესე ჩვენ უკვე მეორე მითიკი, მშვენიერია, ესეც გავხსნათ და ბარლი დავაგდეთ? არა, ბარლის სკინი დავაგდეთ უფრო სწორად. არ ვიცი, ალბათ ეს არის მერვე ან მეცხრე. მეცხრე ალბათ ან მერვეა, ეს არის მეათე? თუ მეცხრე? მეათე ყოფილა. მშვენიერია, ორი სკინი დავაგდეთ. ერთი არის კოლტის სკინი, ეს ჯობია მაინც უფრო ლამაზი არის და მეორე დავაგდეთ. ბარლის სკინიც დავაგდეთ, ხომ? და დაინამაიქის სკინი, ნუ რა დავაგდეთ, გვაჩუქა თამაშმა საერთოდ. კაი. დაგვრჩა ერთი random present-ი, სადაც აქ როგორც ვიცი, ჯემებით უნდა დავარდეს. გავხსნათ ერთი, სუპერ რეირზე გადავიდა, უცბად არაფერი არ დავარდა. კაი, მოდი აქ უცბად გავხსნათ მაინც. აბა წავიდა სადამდე, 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 სადამდე და მითიკი, სადაც არის ბრავლერი. არა, შელის გაჯეტი დავაგდეთ, მშვენიერია. წავიდა ესეც უცბად, აბა. ეპიკი სამწუხაროდ, იმედია ლეჯენდარს ვიხიდავთ ჩემს მთავარ აკაუნტზე. ეს საერთოდ არაფერი არ არის. მეოთხე თუ მეხუთე ზუსტად აღარ მახსოვს. ბლინგებიც მშვენიერია და ბოლო ალბათ აქ სანაც ეპიკი და სანაც არაფერი ისევ. რამდენი ხანი რაც ვიდეოს ვიღებთ? 4 წუთია. ნუ დაახლოებით ერთი 8-9 წუთიანი გამოვა. მოდი მეგობრებო, მე უცბად გადავინაცვლებთ ჩემს მთავარ აკაუნტზე და იქიდან დაგიბრუნდებით. გადამოვედი მეგობრებო ჩემს მთავარ აკაუნტზე, სადაც თუ მაინტერესებს, აქ მაინტერესებს რაც დავაგდებთ. იმიტომ რომ ეს არის ჩემს მთავარი აკაუნტი და ანუ ეხლა ვფიქრობდი რა, ნელ-ნელა თამაშს დავიწყებ რა. ვეცდები რომ დავუბრუნდე ხოლმე თამაში და ვითამაშო. აი ახლა შევხედავ დღეს როგორი ინტერნეტი იქნება, თუ გალაგავს და თუ კიდე გალაგავს, არავი, ეს ძალიან ცუდი იქნება. რო გილაგავს ტყუილი ათასების ამატებაზე ხო საერთოდ საშინელი ფიქრია, ანუ მაგაზე არც უნდა იფიქრო და საერთოდ ბრაულერის 1000-ზე აყვანაზეც საერთოდ მაგაზე ხო ვაფშე ფიქრი უნდა შეწყვიტო რა. ჩვენი პირველი ჰაიპერჩარჯი, რომელიც 100%-იანი გამოგვადგება მთავარ აკაუნტზე, იმიტომ რომ ანგელოს ჰაიპერჩარჯი დავაგდეთ, ეს არც კი ვიცი რას შვება. მეორე ჰაიპერჩარჯი გავხსნათ, საიდანაც დავაგდეთ ესის ჰაიპერჩარჯი. ორი აქ ეს დაინამაიქის სკინი საერთოდ დავუბრუნდით მეგობრებო. ვაგრძელებთ. ანუ დაინამაიქის ეს სკინი, ამით სკინით დიდად ვითამაშებ მეთქი მოგატყუებთ, იმიტომ რომ დაინამაიქზე ისეთი სკინი მაქვს, საერთოდ ეს სკინი რა შენდა, ხო? თამაში დაინამაიქის მართლა საუკეთესო სკინი მაქვს. 300 ჯემიანი სკინი მაქვს. ამის ინფორმაცია თუ საიდან მაქვს ეს სკინი, არხზეც მიდევს ეს ვიდეო. ნუ კაი, მოდი ის დავაყენოთ უბრალოდ. მოდი მალე სელექტის მივცეთ, იმიტომ რომ ერთხელი ხო უნდა ვითამაშოთ. რატომაც არა, ალბათ Brawl Ball-ზე შემოგთავაზებთ ამ მატჩს, იმიტომ რომ შოუდაუნზე საერთოდ არ ვარ სოლოზე. დაინამაიქი თან მით უმეტეს ეხლა ამ მეპზე არის ბუჩქები გამოსული, სანაც ვერაფერს ვერ იზავთ საერთოდ. კაი, ჩვენი 10 გარანტირებული 10 რენდომ სტარდროპი. პირველი, საიდანაც ვერაფერს ვერ დავაგდებთ. მეორე, სანაც ისევ ვერაფერი. გთხოვ რა, აქ მინდა რომ გამიმართლოს თუ გამართლება არის. უკვე მესამე გავხსენით და ვერაფერი ვერ დავაგდეთ. მეოთხეშიც ვერაფერი. კაი რა, იქ ორი მითიკი დავაწერი და აქ ერთი ლეჯენდარი როგორ არ უნდა იყოს. მეხუთეშიც არაფერი. მეექვსეშიც არაფერი. მშვენიერია, ისევე როგორც მეშვიდეში. მერვე, ისევ არაფერი და გთხოვ, ბოლო ორია. ბოლო ორი. კაი, ბოლო ორში არაფერი, ბოლო ერთში ლეჯენდარი ეგრევე, ერთი კლიკით. არაფერი. მადლობა Supercell, ამის საჩუქრებისთვის, ამ საჩუქრებისთვის, რავი რაში გამომადგება არ ვიცი. უკვე 7000 ბლინკი მაქვს ამასობაში და მეგობრებო, დაიდება გამოკითხვა თუ რომელი სკინი ვიყიდო 150 ჯემიანი, ანუ იგივე 5000 ბლინკიანი. დავდებ გამოკითხვას. აქ იმიებს რატო არ მიჩვენებს თავის ასეთი სხვებიც რო აქვს. ანუ ეს ბლინკები რო ღირდეს 100%-იანი ვიყიდიდი. დაიდება გამოკითხვა თუ რომელი სკინი ვიყიდო და რაზე ვიყიდო სკინი საერთოდ, თქვენ გადაწყვიტოთ ამას. ანუ არჩევები მე მგონი ტოპ 4 თუ ტოპ, ესე რა ქვია და ტოპ ან რა ტოპ 3-ებს ლაპარაკობ, მეც არ ვიცი. მე მგონი ნუ ხუთ ბრაულერი იქნება და ამოირჩევთ, ხუთი ან ოთხი ბრაულერი იქნება და ამოირჩევთ თქვენ თვითონ სკინს, რომელი სკინი ვიყიდო. რომელსაც უფრო მეტი ხმალი იქნება, ის გაიმარჯვებს. ანუ ალბათ შემდეგ შაბათს დაიდება ის ვიდეო, ან ხვალვე შეიძლება დავდო, ან ხვალ საერთოდ სხვა ვიდეო შეიძლება დავდო. ეს ვიდეო რამდენ წუთიანი გამოდის ერთი წუთით? ხვალ სხვა ვიდეო დაიდება. და იქ, ანუ ხვალ შაბათს ან კვირას დაიდება გამოკითხვა, ეს ვიდეო შაბათს დაიდება. უეჭველი ვიცი. ანუ დღეს და ხვალ დაიდება გამოკითხვა. ან ხვალ ვიდეოს დაიდება და გამოკითხვაც დაიდება და შაბათისთვის ერთი კვირა გექნებათ, ესე იგი, მოკლედ ბევრი რო აღარ ვილაპარაკო და რაღაც სისულელეები რო აღარ ვიბლადუნო, ერთი კვირა გექნებათ ხმის მიცემის ვადა, თუ რომელი სკინი ვიყიდო მე. ამ ხუთ სკინს მე ამოვარჩევ, დავდებ მერე YouTube-ზე გამოკითხვას და იქ თქვენ მისცემთ ხმას, თუ რომელი სკინი გინდა რომ ვიყიდოთ და ერთი კვირის მანძილზე რომელი სკინიც გაიმარჯვებს, იმას ვიყიდი მე ვიდეოში და იმით ვითამაშებ. კაი, ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ, გავხსნათ ჩვენი გარანტირებული, ანუ რენდომ სტარდროპი, რეებს ვაკეთებ ვიდეოში, მეც არ ვიცი. წავიდა პირველი. აქაც არაფერი მშვენიერია, აქ მაინც ლეჯენდარი გთხოვ. კარგია, სუპერ რეირი, არა, ლეჯენდარი მინდა, კიდე ბლინკებს ყრის. მითიკზე გადადი? აუ, ეპიკიო, რა ეპიკი ბრატ, ხო არ ღადაობ. მესამეა მე მგონი ეს. არა, მეოთხე, ისევ ეპიკი, ეს არ მინდა. მეხუთე და ბოლო. წავიდა აბა. რეირი, საერთოდ არაფერში არ გამიმართლა. კარგით. ნუ მე არაფერში არ გამიმართლა, მაგრამ იმედი მაქვს თქვენ გაგიმართლათ. და კომენტარებში დაწერეთ ასევე რა დააგდეთ. ამ 10 სტარდროპიდან და ამ 6 რენდომ რაღაც პერცენტი თუ რაღაციდან, საჩუქრიდან რამდენი რა დააგდეთ, საერთოდ სკინი დააგდეთ თუ ბრავლერი დააგდეთ, რა დააგდეთ კომენტარებში დამიწერეთ. და მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო ჯერი დალაიქეთ და კომენტარად გამოწერეთ, შეყვეთ და გააქრეთ და ხელი კეთილ არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.